მეტირო ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე გავიდა კუთნის შვებულებაში. ხო. მე მაინტერესებს. რა საკვები აქვს ნაკეთები უნდა ისვენოს ეს წესდა განუნ? ამდე ხარ უნდა მიგვეცა. მაგერ მადაო მომეცი მივალ დოვნიერებ წამოწოლილო იქნება. მაგას ამუშავები აქვს ჩატარებული ამ გალაში. უნდა ისო ბაღალა რა უნდა გასო? კი უნდა გასულიყო, კი? კაცრავთ. ბატონო გოგი, ამა ინტერესებს. დაინიშნა ორი ახალი ვიცემერი. დაინიშნა ორი ახალი ვიცემერი. კი ბატონო, ვიცი. თქვენი პოზიცია. ეგენი ახალს დააყენ, ძველს დააყენ ახალს. რა უნდა? რა ვიცემერი? არა, როგორ უყურეთ, იმიტომ რომ წინ გვაქვს ძალიან უკაცრავად რადიო მსმენელთან, მაგრამ შეუძლებელია, რომ ბატონი გოგი ყავდეს ეთერში და იყო ძალიან სერიოზული. მიუხედავად იმისა, რომ სერიოზულ თემებზე გვიწევს საუბარი. ბატონო გოგი, წინ გვაქვს 2013 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი. და შოთაჟორს ესეც ოცნების იმად მინდა თქვა. დაიწყენ ახლა იგი მუხლის შეცვლა რო თბილისში. ბიჭო, მასე მუხლა მუხლა რო ცვალა. კონსტიტუცია მითო გამოაგდეთ. მიშა მითო არ მინდა და მიშა. მუხლაკია შეცვალე ერთიანად, რო დამთავრდე საერთოდ ამ კონსტიტუციის ჩაკერვა. ესე პრობლემა, გაგიჟდა შეცვალე მუხლი გადაიტანე. მერე გაგიჟდა პრობლემა, მერე ახლა იმ მუხლის შეცვალე. ეს რა უბედურობა არა? კონსტიტუცია, დუშა როგორ კონსტიტუცია, დუშა როგორ კონსტიტუცია, დუშა როგორ კონსტიტუცია. ჩვენი ჩვენი ტოქსი ოდასაც როგორ შეიძლება ეგ იყო პრობლემა დაწყვიტე ერთიანად შეცვალე მთლიანი კონსტიტუცია ახლა შე თუ ქუთაისში ყოფნა არ გინდა გამოდიზე და წყალი არ ყოფილა მე იმაზე ისურა წყალი იყო შეშობა ეგ მასთანო ჩვენი დრო იწურება მე უბრალოდ მაინტერესებს ძალიან მოკლე ისეთი რეპლიკის სახით